Sopelli Kanshi Sanatorium Borjomis Centralur Gzastan Damakavshirebeli es khidi rehabilitatsias saqiroebs. Rogorc sakmtskhovrobi devnilebi atskhadeben bolo 2 tselia khidi avarium mdgomareobashi imqopeba da saptxes uknis mosakhleobas. Gansakutrobit ki bavshobs. Ak gadaadgileba gartulebulia avtomobilis mdzgolebistvisats. Shegakhsenebt rom es khidi ertaderti gza romlitats sanatoriumi Centralur Gzas ukavshirdeba. Ak qovoldghiurad uamravi adamiani gadaadgildeba soret es khidi akavshirebs ადგილობრივ მოსახლეობას აქ არსებულ სასაფლაოსთან. კაცუშვილი არის პატრონი. არავის არ აინტერესებს და კარგად ხედავ რა დღეშია ეს ხი. აქ დღეში 30 ბავშვი გადადის გადმოდის სკოლაში. ალბათ კარგად ხედავთ რომ აი ასაშიშროებაც არის რომ შეიძლება ბავშვს ან ფეხი ჩაუვარდეს ან ჩავარდეს და რაღაცა მეხდეს. რაუც ყურადღება არანაირი აა კაცუშვილს არ აინტერესებს და რა გავაკეთოთ ჩვენი ძალებით ვერაფერს ვერ გავაკეთოთ ხო ჩვენ არა გვაქვს მაგის საშუალება რაღაცა გავაკეთოთ 2-3 წელი მაინც არის დღეს დღე უარესდება ხაურობა და მithumedes ამ ზამთარში თოვლის საფარი რო გადაეფარება ხოლმე არ ჩანს და შეიძლება რაღაცა მოხდეს კიდეც ბავშვები დაგვიზიანდეს კვირდებიან ხოლმე ხიდის გაკეთებას მაგრამ რამდენად გაამართლებს არ ვიცი დავა დღეს ხვალ გვეუნებიან და გადასვით გადავილი მაგრამ როდის ჩავარდები არის ბავშვები სკოლაში მიდიან ბაღში მიდიან და თქვენ შეხედავთ რა ამბავია ხიძე ვითარება ბოლო 2 წელია გართულდა. აცხადებს სანატორიუმ ბორჯომის დირექტორი კახა ქუქუაშვილი. იგი იმედოვნებს, რომ ხიდის რეაბილიტაცია უახლოეს მომავალში დაიწყება. გართულდა ბოლო 2 წელია, მანამდე გაკეთებული იყო ჩეულებრივად. უბრალოდ დიდი მანქანები რო გადადიან, ხიდი ავარიულია და ინტრევა, ეს არის და ეს. დანარჩენი ადგილობრივ ხელისუფლებას აღმესკულშია და უახლოეს დღეებში ალბათ უკვე დაიწყებენ ამის შეკეთებას. იმედი გვაქვს ყოველთვის რა ვიცი ხვალგვეთყვიან პასუხს ზუსტად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატი ბორჯომში აცხადებს რომ დევნილების ინფორმაციით ხიდის შეკეთებაზე ადგილობრივმა ხელისუფლებამ უარი იმიზეზით განაცხადა რომ ხიდი მუნიციპალიტეტის ბალანსზე არისო ვალერი გრიგალაშვილი ამბობს რომ ხიდი ამ მდგომარეობაში არ უნდა იყოს მაშინ როდესაც ხიდიდან რამდენიმე ასეულ მეტრში ერთ-ერთი მაღალჩინოსნის სიდედრის ეზოს მოწყობა ადგილობრივ ბიუჯეტს 50000 ლარი უჯდება გრიგალაშვილი აცხადებს რომ მას ამის დამადასტურებელი ველი დოკუმენტაცია აქვს რომელსაც ტელეკომპანია ბორჯომთან მაშინ გაასაჯაროვებს თუ ხიდის რეაბილიტაცია არ დაიწყება. დაუყოვნებლივ თუ არ შეკეთდა ეს ხიდი შეიძლება უბედური შემთხვევა დატრიალდეს და სრული პასუხისგებლობა ეკისრება ფოფხაძის, ჩაჩანიძეს როგორც აგრებულოს თავმჯდომარეს და ყიფიანს. ასევე ჩემს მიერ გარკვეულია რომ ამ ხიდიდან რამოდენიმე ასეული მეტრში ცხოვრობს ბორჯომის ერთ-ერთ მაღალჩინოსნის სიდედრი რომლის ეზოკარბიდამოს გასაკეთებლად ბორჯომის გამგეობის მიერ გამოყოფილია 50000 ლარი და მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები. თუ დაუყოვნებლივ არ გაარემონტებენ ამ ხიდს, მაშინ მე იძულებული გავხდები რომ დავასახელო ამ მაღალჩინოსნის გვარიც და წარმოგიდგინოთ ის დოკუმენტები, რომლის თანახმათაც გამგეობამ გამოყო ამ მისი სიდედრის ეზოკარმიდამოს გასარემონტებლად 50000 ლარი. ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, რომ ხიდის რეაბილიტაციას უახლოეს მომავალში გეგმავენ. თუმცა ამ ეტაპზე მხოლოდ ხიდის ზედაპირის სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩატარდება. 2018 წლიდან კი ხიდის სრული რეაბილიტაცია დაიწყება. ეს კორპუსი, სადაც დევნილები ცხოვრობენ, არის რამდენადაც ვიცი, კერძო საკუთრება და აქ მე პატრონი წყავს, ასე ვთქვათ, მეთვალყურე და წლების განმავლობაში იყო ხოლმე პრობლემა, რომ ანუ ვერ გამიჟინა თქვა თვისი გასაკეთებელი იყო ეს ხიდი. ჩვენ ადგილობრივად ჩვენი კეთილმოწყობის სამსახურის და სხვადასხვა მშენებლების დახმარებით და თხოვნით ესე ერთი ორ ადგილზე ვაკეთებდით ხოლმე, მაგრამ ეხა არის ძალიან კატასტროფული მდგომარეობა. წელს ესეთი ავარიული მდგომარეობიდან გამომდინარე შეწყდების სააგენტოს დაუსაბუთეთ რომ გადაუდებელი შეწყდო გაეკეთებინა პროექტის და შემდეგ უკვე სამუშაოებით გადაუდებელი შეწყდო გაეკეთებინა და გუშინ მოგვივიდა ამაზე თანხმობა შეწყდების სააგენტოდან. ეხა გეტყვი შემდეგი ეტაპი იქნება რომ საპროექტო ჩამოვიყონოთ, გაუფრონოთ ხელშეკრულება და მე ვფიქრობ როგორც წინასწარი მონაცემებით ვთქვი, სადღაც ერთ კვირაში ჩვენ გვექნება პროექტი, ოღონდ მინდა სწორად გაიგოს მოსახლეობამაც, რომ აქ არის საუბარი ამ ეტაპზე ზედაპირის შეცვლაზე, იმიტომ რომ ეს ხიდი მთლიანად სარეაბილიტაციოა და ზედაპირი შეიცვლება ისე რომ გაზაფხულამდე არანაირი პრობლემა არ იყოს, იგივე სასტრაფოს ახანძრო თუ სხვადასხვა დიდ მანქანებს არ ქონდეთ გადაადგილების პრობლემა და წელს უკვე ჩვენ ვიყიდით, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივად ტენდერით შევისყიდით პროექტს, სადაც იქნება სრული რეაბილიტაცია. გამგებლის მოადგილე აცხადებს, რომ ხვალ სანატორიუმ ბორჯომთან არსებულ ხიდს პროექტანტთან ერთად პირადად მოინახულებს. ანზორ სვანიძე იმედოვნებს, რომ ხიდის საფარის შეცვლის საპროექტო სამუშაოები დაჩქარებული წესით შესრულდება.